საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის გიორგი პაპუაშვილის გამოკითხვა გუშინ 6 საათის განმავლობაში გაგრძელდა. გამოკითხვის შემდეგ პროკურატურის გამომძიებელმა ბექა კვიციანმა განაცხადა, რომ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე პლენუმის თავმჯდომარის პასუხების შინაარს ვერ გაასაჯაროებს. მისივე თქმით, საკითხზე ვრცელ განცხადებას პროკურატურა გააგრძელებს. გიორგი პაპუაშვილის კომენტარი არ გაუკეთებია. უკვე პლენუმის ყველა წევრი გამოიკითხა და ამ ეტაპზე უცნობია, ექნება თუ არა დამატებითი კითხვები გამოძიებას მოსამართლეებთან. ასევე გაურკვეველია, რა საკითხებზე მსჯელობა მოასწრო პლენუმს. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ყველა საგამოძიებო მოქმედება ჩატარდება. რამდენად ამომწურავი ინფორმაცია მიიღეთ სამჯერად? აღნიშნულთან დაკავშირებით ამ ეტაპზე ვერ გასვამს და დანარჩენს კიდევ დეტალებს საზოგადოება შეიტყობს ოფიციალური განცხადების გავრცელების შემდეგ.